ჩემპიონატში იმიტომ მიხარია, რომ ვბრუნდები ჩემპიონატსა ჩემ მეგობრებთან და ვბრუნდები სწავლას და ვბრუნდები ისევ ჩემ გარემო სკოლას და ამავე ყველაფერი ძალიან მახარებს. პირველ რიგში ვიცა ჩვენ დისტანციას ვალდებულები ვართ, ასევე დაგვაქვს სანიტაიზერი ყოველ შესვლაზე, გუზომავე სიცხეს და ვიცავ დისტანციას და ეს ყველაფერი გათავისებული გვაქვს, რომ ეს არის ჩვენი ჯანმრთელობისთვის კარგი. მართალია ძალიან გვენატრებას ერთმანეთი და გვინდა ერთმანეთს უფრო მიუახლოვდეთ, უფრო კარგად ნახოთ, მაგრამ ჩვენ ვიცავ დისტანციას. პანდემიის პერიოდში მართლაც მნიშვნელოვანი იყო ეს დისტანციური სწავლება, თუმცა სკოლის კედლებს მაინც არაფერი შეიძლება შევადაროთ, აი ეს განცდები არ აქვთ მათ, რაც სკოლაში ხდება. სულ გული უცემდათ, როცა შემოვიდნენ შიგნით და როგორ უხაროდათ, განსაკუთრებულია, მე ვფიქრობ, ყველა მოსწავლისთვის, განსაკუთრებით პირველ კლასელთათვის. ჩემი გოგონა მეორე კლასში გადავიდა ახლა და ფაქტიურად ახლა დაიწყო პირველი ნაბიჯები და მაშინა შეწყდა სწავლა და ახლა ისეთი ემოცია გვაქვს როგორც პირველ კლასში, ისევ თავიდან ბრუნდებოდი, თითქოს მეც მივდივარ სკოლაში და არ მინდა რომ ეს შეწყდეს და ძალიან მოხარული ვიქნები და იმედი მაქვს რომ გაგრძელდება. სკოლაში დაბრუნება რა თქმა უნდა მიხარია, იმიტომ რომ დავიღალე სახლში ჯდომით, უკვე მინდა პროდუქტიულად გავატარო დანარჩენი თვეები. ჩემთვის უფრო უკეთესი არის რომ მასწავლებელთან კონტაქტში შევიდე, მაგრამ მაინც და მაინც არ გამჭირვებია Teams-ში და სხვა ონლაინ სწავლების მეთოდების ათვისება. სკოლის დაწყება მიხარია, რადგან შევხვდი ჩემს მონატრებულ მასწავლებლებსა და კლასელებს.